ჩვენს პირველ სტუმარს ალექსანდრე რაქუიაშვილი უპასუხებს ჩვენს კითხვებს. მოგესალმებით სანდრო, მადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. დავიწყოთ საუბარი დღეს მთავარი თემით. პუტინმა მის მიერვე ცალმხრივად შემოღებული შეზღუდვა სანქცია საქართველოს წინააღმდეგ, რომელიც ეხებოდა ფრენების შეზღუდვას, გააუქმა და ასევე სავიზო შეზღუდვა გააუქმა საქართველოს მოქალაქეებისთვის. საქართველოს პრეზიდენტის მხრიდან ეს შეფასდა როგორც ცალსახა პროვოკაცია რუსეთის მხრიდან. მართველი ძალის წარმომადგენლები აკეთებენ ასეთ განცხადებას, რომ ეს არის რუსეთის ხელისუფლების მიერ მიღებული გადაწყვეტილება, რაც თავის მხრივ მოქალაქეებისთვის იქნება ერთგვარად ტვირთის შემსუბუქება. აი, რო აგვიხსნათ გირჩის პოზიცია როგორია დღევანდელ ამ ფაქტზე. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. ფაქტია, რომ ეს ინფორმაცია რო გავიგეთ, რა ვიცი, მე პირადად არ გამიხარდა. რაღაც სხვა კონტექსტში, სხვა დროს ცხადია, ეს კარგი იქნება. საერთოდ მე ვიზების მომხრე არ ვარ და არაფერი პრობლემა არ მაქვს, რომ სავიზო რეჟიმები გაუქმდეს საერთოდ და ფრენები უფრო ხშირი იყოს და ასე შემდეგ და არა მარტო რაღაც კონკრეტულ ქვეყანასთან ზოგადად მსოფლიოში ეს ხდებოდეს, მაგრამ ამასობაში ეს ხო რაღაც კონტექსტშია მოხდა, ხო? ანუ რუსეთის მთავრობამ რაღაც დააფასა, ანუ საუბრობთ ჩვენი საგარეო პოლიტიკა დააფასა, თქვა რომ აი თქვენ რაღაც კარგად იქცევით და ამას ვაკეთებთ და რუსეთის გადმოსახედიდან ჩვენ თუ კარგად ვიქცევით, ეს ხო ვერ იქნება კარგი, ეს ვერ იქნება სწორი, ანუ რა გავაკეთეთ ისეთი, თუ დაფიქრდებით, რაც მოეწონა პუტინს ბოლო პერიოდში. მაგალითად რა? ხელისუფლება ამბობს, რომ ყველა საერთაშორისო რეზოლუციას, რომელიც რუსეთის წინააღმდეგ არის მიღებული, ყველა საერთაშორისო პლატფორმაზე საქართველოს შეერთებულია. რაც შეეხება სანქციებს, ამასთან დაკავშირებით, ორმხრივ სანქციებს, რაზეც საუბრობთ, ესეც დიდი ხანია გაცხადებულია, რომ ამას საქართველო არ უერთდება, მაგრამ არ დაუთმობს საქართველო არავის, რომ მისი ტერიტორია სანქციების ავლის საშუალებად იქცეს. აი, რაში შეიძლება იქცეოდეს საქართველო, აი, ამ ლოგიკას რო გავყვეთ, პუტინისთვის მოსაწოდად, ან საერთოდ პუტინის ხელისუფლება ვინმეს რამეს თუ უფასებს საერთოდ, ესეც საერთოდ საკითხავია. ხო, ნუ ცხადია, ჩვენ ვერ ჩავძრებით ახლა იმ ადამიანების ტვინში გაცვლა მიიღო, მაგრამ ჩვენ მაგალითად ხო ძალიან გასაგებია, რომ პრობლემები გვაქვს ევროინტეგრაციაში. ბოლოს და ბოლოს ის გზანილი, რომელიც უკვე თითქმის ერთი წელია, რაც გვესმის მართული გუნდისგან, რომ ჩვენ რაღაც გლობალური ომის პარტია ომში გვითრევთ და ასე შემდეგ და ეს გინდა არ გინდა რაღაცნაირად ითარგმნება ევროპელებზე, იმიტომ რომ ევროპელები გვეკითხებიან, ნუ თუ ამ მართლას ეფიქროთ და ასე შემდეგ, ესეც ხო ამ ზოგადი, რა ვთქვათ, პოზიციის ნაწილია, რომ ჩვენ რაღაც ევროპელებს რაღაცაში ვეჩხუბებით და რაღაცაში არ ვეთანხმებით და ბოლომდე არ ვასრულებთ მათ რეკომენდაციებს და ასე შემდეგ. რაღაც დაპირისპირება შევარდ სულ. თუნდაც აი ახლა თუნდაც უშუალოდ თვითონ ქართული ოცნების პრობლემები ამ მათ კოლეგებთან, ევროპულ სოციალისტებთან, ხო, ევროპარლამენტში. ეს ხო რაღაცნაირი ერთიანი სრულათის ნაწილს თუ ერთიან სრულას გადავხედავთ, დავინახავთ, რომ ჩვენ რაღაც დაპირისპირებაში შედივართ ევროპელებთან, რაღაც დაპირისპირებაში შევედით ამერიკელებთან, ამერიკის ელჩთან მათ შორის. და ნუ ცხადია, რომ შეიძლება იყოს რუსეთის გადმოსახედიდან ძალიანაც კარგი, რომ აი ქართველები ეჩხუბებიან ევროპელებს. ხო, ესე იგი კარგია, ესე იგი ევროპელებისგან დაშორდებიან და ასე რეაგირებენ. შეიძლება ეს ნებისმიერ პროვოკაციას იყოს და ცუდი განზრახვით იყოს და ეხლა რუსებს ვერ დააკლებ, ეჩს რუსების მიმართ, რომ ცუდი განზრახვები აქვს, მაგრამ შინაარსობრივად ხო სული საბაბი მისცა ჩვენ ამ ხელისუფლებამ იმისთვის, რომ მართლაც ეთქვათ, რომ ეს ხალხი აღარ ისე აღარ მისწრაფიან ევროპისკენ და მოდით და დავაწინაოროთ ამაში და დავეხმაროთ, რომ კიდე იქნებ დავაშოროთ ევროპას. ამიტომ ყოველში მე ასე უყურებ ამ გასწავლებას. აი, რა შეიძლება მოიმოქმედოს მაგალითად საქართველოს ხელისუფლებამ, როდესაც ის ამბობს, რომ ეს შეზღუდვა არ შემოუტანია საქართველოს თავის დროზე, ეს არის 2019 წელს და შესაბამისად არც გაუქმებია საქართველოს, ანუ ჩვენი მხრიდან, საქართველოს მხრიდან აქ არანაირი გადაწყვეტილება არ ყოფილა მიღებული. აი, რა უნდა გააკეთოს საქართველომ, რომ მაგალითად ხრივად დაწესებული და შემდეგ მოხსნილი შეზღუდვები როგორღაც გააბათილოს? არ ვიცი რა, თქვენი გადასახედიდან რა იქნებოდა ხელისუფლების მხრიდან ადეკვატური ნაბიჯი ამ შემთხვევაში? ამ როგორ გაწყლებაზე მე პირდაპირ რეაქციას ასველოდები, იმიტომ რომ ნუ რა ვიცი, მართლა რუსეთმა დააწესა, რუსეთთან მოხსნა და უშუალოდ შეიძლება ამაზე რაღაც საპასუხო ჩვენ არაფერი არ გვაქვს, მაგრამ თუ ისევ და ისე დავრუნდებით, რომ ეს შეიძლება იყოს პასუხი ჩვენ არასწორ მიმართულებაზე საგარეო პოლიტიკაში, მაშინ ჩემი სრული იქნებოდა და მე გამიხარდებოდა, რომ ისეთ ნაბიჯი გადაიდგას, რომელიც კაფეოდ პროევროპული იქნება, რომელიც არანაირ ეჩს არ გააჩენს, რომ საქართველოს ნებას უნდა რაღაც რუსეთისკენ შეატიოს საგარეო პოლიტიკა, რომელიც ბევრი საფუძვლიანი ეჭვი იყო ბოლო დროს. ანუ პირდაპირ უშუალოდ ამ გადაწყვეტილებაზე ჩვენ საქართველოს არ აქვს უშუალო, ესე ვთქვათ, დასაბრუნებელი საპასუხო პასუხი, მაგრამ შეგვიძლია სხვა მიმართულებით.
უმეტო გადაწყვეტილებაზე არა, მაგრამ აი მაგალითისთვის რომ მართლა სერიოზულად სრული პასუხისგებლობით და ფართო ჩარჩოებით დაიწყოთ სასამართლო რეფორმაზე მუშაობა. ან მაგალითად, რა ვიცი, ჩავატაროთ ის კონსტიტუციური რეფორმა და ბარიერი დავწიოთ, რომელიც ისევ შარმიშელის შენახება იყო და ყველას გვესმის, რომ ეს მნიშვნელოვანი ნაწილია. ანუ რაღაც ერთ კაფიო ნაბიჯი გადავდგათ, რომ თქვათ, რომ კი შეიძლება რაღაც ასე ხედავთ, ისე ხედავთ, რაღაც გაუგებრობები გვაქვს ასე ისე, მაგრამ რუსეთი არ გვინდა და ევროპაში მივდივართ. Тамич раз вакетებ. Ту асе набиჯი ქნება გადადგმული. Машин, ну, რაც არის, არის გააოქმეს მიზები და გააოქმეს ჩვენ რა საქმეა საბოლოოდ, მაგრამ თუ ასეთი ნაბიჯი არ იქნება. კი ბატონო, აი ეს ისედაც გვაქვს საშინაო დავალებადი საკითხები, რომელიც თქვენ ჩამოთვალეთ, რომელზედაც თქვენც და ხელისუფლებაც მუშაობთ, ხო, ერთობლივად. მაგრამ აქ მე მინდა კითხოთ, უშუალოდ ჩვენს ევროპულ სტატუსთან დაკავშირებით შემაფერხებელი შეიძლება გახდეს რუსეთის მხრიდან ცალკურად მიღებული ეს გადაწყვეტილებები? Ანუ ამან შეიძლება გარკვეულწილად რაიმე реакция გამოიწვიოს უშუალო 12 რეკომენდაციის შესრულების პარალელურად და ასევე სტატუსთან დაკავშირებით. ანუ ერთმანეთთან ბმაში არის თუ არა ეს ორი საკითხი? Ну, ცხადია რომ ეს ევროინტეგრაცია ხა ისეთ ფაზაში ვართ, რომ ჩვენზეა დამოკიდებული. ჩვენ თუ სწორად ვიქცევით, ჩვენ ამ კანდიდატის სტატუსს მივიღებთ. მაგრამ ჩვენ თუ სწორად არ ვიქცევით, მაგალითად, სასამართლო რეფორმას ბრონდი არ გავიტანთ და ასე შემდეგ, ხო? მაშინ ბუნებრივია რჩება რაღაც იმედი, რომ ზოგადი პოლიტიკური კონტექსტის გათვალისწინებით სტატუსს მაინც მოგცემენ. Да ту есть зогади политикури контексте исетия, ро русებს ჩვენი ქცევა მოსწონს, ბუნებრივია ეს შემაფერხებელი ფაქტორი იქნება. მაგრამ ჩვენ ხელშია რომ ეს არისო შემაფერხებელი ფაქტორი. Ანუ მე არ ვიტყოდი რომ ეს კაფეოდ ეს შეგვიშლის ხელს, მაგრამ შეიძლება შეგვიშალოს გარშნია ჩვენ როგორ მოიქცევით. Да и ჩვენ თუ სწორად მოიქცევით, საერთოდ არანაირი ნეგატიური ეფექტი ამას შეიძლება არ მოყვეს. Да ამიტომაც მინდა რომ ეს ნაბიჯები გადავდგათ. Ай თუნდაც ай ხო რა ცესკოზე რაც ხდება, ხო, შარმიშელის შეთანხმებიდან რო კიდე ერთი პუნქტიდან გამოვედით, ხო? ეს ხო ასევე ევროინტეგრაციის საწინააღმდეგო ნაბიჯია, იმიტომ კი არა რომ კონტროლი ეს კანონი ხელშეგვიშლის პირდაპირი გაგებით. იმიტომ რომ ევროპელებმა გთხოვეს და პუნქტში ჩაგვეწერეს რომ არ იჩხუბოთ, ილაპარაკეთო და ქათმოსნებმა ცესკოს კანონის შემთხვევაში ცოტა ამას აკეთებს, რომ საპირისპირო აკეთებს, რომ აღარ მინდა ლაპარაკი, არ მინდა კომპრომისი, არ მინდა შეთანხმება, მინდა ერთპარტიულად დავნიშნოთ ცესკოს თავმჯდომარე. ანუ საწინააღმდეგო ევროინტეგრაციის და ეს არის პრობლემა. ერთი საკითხიც, ანუ თქვენ თქვით რომ უშუალოდ უკან დასაბრუნებელი პასუხი ამ გადაწყვეტილებაზე შეიძლება ამ მომენტში საქართველოს ხელისუფლებას არ აქვს, მაგრამ ბაი თქვენი კოლეგები პარლამენტში ოპოზიციური ფლანგიდან ფიქრობენ რომ ეხლა დროა კონკრეტული რაღაც გადაწყვეტილებების მიღების, მაგალითად ლელო მომხრეა საერთო საბიზო რეჟიმის დაწესების რუსეთის მოქალაქეებთან დაკავშირებით. დღეს მაგალითად რომან გოცირიძე და ხატია დეკანოვიძე პარლამენტს თავაზობენ პროექტს, რომელიც საქართველოში ბინადრობის ნებართვის არ მქონე რუსეთის მოქალაქეებისთვის დროებით 2024 წლის 31 დეკემბრამდე უძრავი ქონების შეძენის აკრძალვას გულისხმობს. ანუ ასეთი სახის გადაწყვეტილების ინიციატივებს თუ მხრობით თქვენ? А თქვენ კითხვით რომ ყველანაირი სავიზო რეჟიმის წინააღმდეგი ხართ საერთოდ, მაგრამ მაინც ხო ცხადია, მე არ ვემხრობი ასეთ ინიციატივებს. არც კი მესმის აი ხარ რა შეიცვალა იმ გაგებით რომ აი თუ ვიღაცა სავიზო რეჟიმის შემოღება უნდა და გუშინ რა იყო ამას, ეს ხო არაფერი არ შეიძლება, რუსეთის ნაკაზე ხო არა ისახა ის რომ რუსებმა ჩვენ მოქალაქეებს ვიზები გაუუქმეს. ანუ ჩვენთვის ეს სრულად გაუგებარია და მეტიც მინდა აი ეს რაღაც სხვა წინადადებები რო არის რომ ვთქვათ რუსებს შეუზღუდოთ რაღაც იყიდონ აქ მაგალითად. ეს ხო შინაარსობრივად იგივეა რომ ჩვენ მოქალაქეს აუგზავნოთ გაყიდოს ვთქვათ ბინა უფრო ძვირად. გააქირავოს ბინა უფრო ძვირად და რატომ ვაკეთებთ ამას? ანუ აი ჩვენი მოქალაქეების დაზიანება რო გვინდა გავიგეთ, მაგრამ რაღაც პოლიტიკური მიზანი ხო გასაგები ხო უნდა იყოს და მე მგონი პრობლემა გლობალური გვაქვს, ზოგადი საგარეო პოლიტიკის პრობლემა გვაქვს და ამაზე უნდა ვიზრუნოთ იმის ნაცვლად რომ აი რაღაც ესეთი შტაბეტლიანი რჩება ხოლმე რომ აი ხას მოხდა და სწრაფად რამე ინიციატივა უნდა გამოვაგოროთ. Амас უფრო გავს ეს ვიდრე ის რომ ეს გააზრებლოთ მართლა პრობლემაზე პასუხია და ამგონია რომ იმის რომ რუსეთს მოქალაქეში აუგზავნოთ იყიდოს ბინა თბილისში ამის გამო ჩვენი საგარეო პოლიტიკა პრინციპულად შეიცვლება ან რომელიმე ჩვენი მოქალაქის მდგომარეობა გაუმჯობესდება გავარესებით ვიღაცის გავარესდება რომ არავის არ გაუმჯობესდება ამიტომ მე ასეთ ინიციატივას არ სადრე უჭერდი ხარს და ამ პირობებში დაუჭერ ხარს და ზოგადად მივიშნევ რომ არასწორ პრობლემა ის კურნალობა ეს ჩემია. გასაგებია. კარგი, სხვა თემასაც ჩავეხოთ. დღეს აქტუალური გახდა თემა უცხოური ფულის ინვესტირებაზე ქართულ პოლიტიკაში. ერთ-ერთი ადრესატი თქვენი ყოფილი თანაგუნდელი ზურაბ გირჩი ჯაფარიძეა და მის მიერ წარმოებული ესე ვთქვათ კამპანია, რომელსაც ის სემინარების სახით ატარებს, რომელზედაც კითხვის ნიშნები არსებობს, როგორც ხელისუფლების მხრიდან. ეხლა დღეს ითქვა, რომ აუდიტის სამსახური უნდა დაინტერესდეს ამ თემით. თქვენ როგორ უყურებთ ამ საკითხს? Чем небаро იყოს მე საერთოდ გავანთავისუფლებდი საერთ კონტროლისგან პოლიტიკურ ფულს, იმიტომ რომ
აი თუ ვინ ბოროტმოქმედია, აი რუსეთი რო ავიღოთ და უნდა დააზიანოს, ის ისე შემოიტანს ფულს ჩვენ ქვეყანაში, რომ საბოლოო ჯამში ყველა რეგულაციას დაიცავს. იმიტომ ამის რესურსი გააჩნია. შეუძლია დაიქირავოს ბუღალტრები და იურისტები და ყველაფერი გააფორმოს ისე, რომ ვერ შეედავები. ხოლო მაგალითად ჩვენი მოქალაქე დატოვა საქართველოს 90-იან წლებში, შეიძლება ეხ არის სხვა ქვეყნის მოქალაქე, მაგრამ გული შესტყივა აქვს ჩვენ ქვეყანაზე და უნდა ჩვენ პოლიტიკაში ჩაერთოს. აი იმისთვის ბარიერებს ქმნით, ამიტომ მე ზოგადად ვერ ხედავ პრობლემას, რომ უცხოერფული იყოს პოლიტიკაში. პირიქით, რეალურად სინამდვილეში ყველა პარტია, ქართულოს ნებიდან დაწყებული, ჩვენით დამთავრებული, ყველა არგვებს რეგულაციებს, რომელიც სახელმწიფო აუდიტს აქვს და ზოგადად პარლამენტს დაწესებული ამის თაობაზე და უბრალოდ ეხლა არ შემიშნიოთ რას აკეთებს ქართულიოს ნება, არ შემიშნიოთ რას აკეთებს ნაციონალური მოძრაობა, თუ რა ჩვენ რას ვაკეთებთ და მაინდამაინც კონკრეტულად ვიზე იყოს აბ დროაზე იყოს, მე მგონი ხო და გირჩი მეტი თავისუფლებას იმათ მივადგეთ, მე მგონი არის ეს სამართლიანი. გასაგებია. კარგი, ძალიან დიდი მადლობა. ალექსანდრე რაქუიაშვილი პასუხობდა ჩვენს კითხვებს. მადლობა თქვენ.